Ეს მეოთხე კონცერტი გვაქვს ბაღდადში. წინა სამი კონცერტი შთაბეჭდილება კი ასეთი მაქვს. Ეს იყო ძალიან დიდი ზეიმი. Მაყურებელი ჩვენთან ერთად ვღეროდა, ცეკვავდა და მე მინდა დიდი მადლობა ვუთხრა მათი სახელით და პირადად ჩემი სახელით და ჩვენი კოლექტივის სახელით კულტურის სამინისტროს, ვინაც აი ეს ლამაზი დღეები მოაწყო. Organizeba gauketa. Didi madloba baton Tamas Khadjaias da qvela monatsiles. Didi madloba. Momaval shekhvedramde. Dges samtsokhorot mtavrdeba ukve chveni turne. Mshudoba tken da programis. Ak shekrebili vart zveli kolegebi, romlebits tslebis gamalobashi, sheleba svadasva ansambleshi, magram senaze ertat videkit. Dgesats megobrob, dges ukve senaze ertat gavart da მინდა რომ ყველა ადამიანს აქ დამსრეს ეს ხონში იქნება თუ წინა ასე ვთქვათ ჩვენი ტურნეს ქალაქები რომლებიც რომში ჩვენ კონცერტები ჩავატარეთ უსურვებ ბედნიერება ყველაფერი კარგი და მრავალი ახალი გამარჯვება ყველას ბედნიერებას გისურვებთ შეჭდება მშვიდობა დედამიწას, როგორც არადოს. ასე რომ, უღრმესი მადლობა რომ მომზარდით და ესწრებით იმ კონცერტს, სადაც ყველაფერს გავაკეთებ ჩვენ და ჩვენი მეგობრები, რომ გაგავხიანოთ, გაცეკოთ, გამღეროთ და ასე შევდეთ. დიდი მადლობა ყველას. ვინც გაგათხოთ და გაგათხოთ. ოჰ, ჩვენ მოთმინი. ეს ცირეოლები წვრილი მაინც შეიტანა დღევანდელი კონცერტის ჩატარებაში ბაღდადის მუნიციპალიტეტში და სუხოვას. Urmează Madova, Felix Producer, Zbatol, Tamas Khadjaia, Zbatol, Papul Zvedeli. Vidi Madova, Felix, Desu Ciubini, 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 Desu Ciub
internet televizia Stars V, რომელიც დღეს გადაიღეს და ყველაფერს მოახსენებს სამეცნიერო. ქართულად ახლავს მერე. დიდი მადლობა რევას, ჩვენს ქვის რეჟისორს, რომელსაც შეუძლია გაუწიოს ყველა გადაქცევა და გადა. ან შეუძლია უმოვოთ. დასრულ. უმრავლესი მადლობა ჩვენს უსაყვარლეს სამინისტროს, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმის სამინისტროს, რომელსაც ეს ყველაფერი გააკეთა, რომ ჩვენ ეს პატარა ტური იმერეთში შეგვეშლულებინა. უმრავლესი მადლობა ყველას! ჩვენს დედებს და ჩვენს საერთოდ ქალბატონებს გაუბარ! ენასო, ბავშვი მოუფრო იმერეს. თუ დედები უყვარდა იმეტო, აბარა, ოჩა. 11 წლის უცროსი 70 წლის დახლავს დუზარ ყაშალი. აი ჩვენ შეიძლება ცხოვრება ხედავთ? მე 81 გამოვაგლოთ 11 იქნება 58. აი შენი მათემატიკის მასწავლებელს რა უთხარი? შენ არ იყავ იმ მასწავლებელი ჩვენ არ გახსოვს, ხო? მაგის არ ვიყავი. მე ხარამე გასწავლე. არ ვიდა ბაღდადში როდის ვიყავი ჩვენ კიდე? აღხსენეთ, აბა? შარშაცელ ვიყავით? აბა, შარშაცელის 5 წლის წინ? ო. არა, ბიჭო, ირანში დადი იყო მასე. არა, არა, ისტორია ეს უბრალოდ. ხო და ახლა 5 წლის ქართული მუდიგები რა გახსოვთ? ჩვენი უსაყვარლესი ხელმძღვანელი და კომპოზიტორი ალექსანდრე ბასილაია ძალიან ბევრ ლამაზ მუსიკას ქმნიდა ქართული მულტიპლიკაციისთვის. იყო ესეთი მუდიგები, გახსოვთ? გერი და კრავი, გახსოვთ? სიზმარა გახსოვთ? ეს თუ ბასილაიას ჩვენი ჩანაწერია. კიდე რა იყო? ძლეთავძლი გახსოვთ? კიდე რა იყო? წილაჭი აჭველა. და კიდე იყო რომელი? ეხა ჩარწავს ნევარი ბიზია და ღერის და თქვენ. ჩვენ გისმენ. წავიდა. უჩავა როგორი მღერებს ახლა დახოთ. გახსოვთ? წავიდა? სიცხეები, ათასწლეები, უბრალოდ სამშობლოში ვარ და ახლა როგორ არის შეიძლება ჩვენი მეგობარია რა 1000 ჯერმის გზა ვიჭირო ერთ-ერთი ინჟინერი კაცი ჩვენი ბაჭები ფინანსზე და მე და რა მასაც ხარი აქვს შეგვიძლია ვაციბო ეს აბოლის შეძლი არის აბოლის მაგიერია ბუჯი ჩვენას აქვს უკვე მეორე წავალი ვარ და მეოთე ერთი ტასი უძრის 200 ლარია ლარია ასე მე წავალია ისო არის აპტოპრილი აპტოპრილი რა კარტოფილი კარტოფილი შეცნობებია მე მეტყობა ჩვენ
ველერში მინდა სამი მარტი მიულოცოთ ჩვენს დედებს უსურვებათ ჯანმრთელობას, სიკეთე და სიხარული. მინდა ასევე უდიდესი მადლიერება გამოხატო კულტურის სამინისტროს მიმართ, რომელმაც ეს არაჩვეულებრივი კონცერტის ჩატარების ორგანიზება გააკეთა. მინდა თქვა, რომ ანშლაგით მიმდინარეობს კონცერტი, დიდი მადლობა ასევე შემსრულებლებს და ყველა იმ ორგანიზატორს, რომელმაც თევადელი კონცერტი აჩუქა ბაღდათის მოსახლეობას. Სიმღერების ავტორი არაჩვეულებრივი იუმორით გამშვალული ადამიანი მინდა წარმოვადგინოთ ქვეყნის წინაშე ბანანი ნოგზარ ერგებლიძე. ოღონდ მათა ამოდიო. აბა დავიწყოთ. როგორ მზადდებით? ქცივათ, მარა გავწყვეთ ცოტათ, ხო? სიმღერა საოცარი რამე. Ეხა ერთად უნდა ვიმღეროთ. ყველა ქალაქში სრულდება ეს სიმღერა და მთელი დარბაზი მღერის. იმედი მაქვს ბაღდადი ყველა საჯობებს. ბატონი ბესო იწევს და მერე გამოაქვეყნებს თავის არხზე. აბა თუ გესმის თუ გეღონები თუ Rato, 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 Rato,
Thank you.
Thank you.
Some people.